Romoreto s-a uzdat ești cel lip, în asta s-a ministrat și musa ulebi sam sa puris pis, gaci prule bis gzaze, iho zalem nișelovan. Da, am arătat gaci prule bis gzaze, iho zalem beuri s-a interesat concepția și muhtavaza, și musa ulebi sam sa curma de escola peri pirda pe proporțiula de aris orientire buli imazerum beneficiare bi, muhmare ble bi, dar agat mai unda business operatore bi, cam artula de operire. Erti tazet nișelovan reforma ze, dresu sa ubrepsta, și ele baid costru es reforma pirda pe proporțiula din linkeba, mi baji sa eta și orizot restan dacă au și rebita, anu. Mi-a gargo uzat sloganitat, da, uitați, ce ni s-au bare, sloganit, gomare, obsima și rom, ca si prule bis concepția, unda mohte srulia, da, am șept ca și ce mu s-au lebis, am sahuri, servis, epis, da. M-a spus loc, mi-a bine reteși, baton el guja, bernadze, ce mu s-au lebis, am sahuri, sabajo, departamentis, schemzoanelis, muatki. Camerciu, baton el guja, pirol, știlo, sau tam hela, ca si prule bis, sac ma durtulia, ca si pro, am hela companie, da, mai interese, pirol, ki tu aseti, osmodi, ra, ei tapse, harte, ca si prule bis, da, ra, ei, ca me pas, da, iertat, mama, loși. Ugesalnevit, Mogaxenev, Tozdaibs, Ian Vars, Sakartvelos Finansta Saministro, Shemusavlevis, Samsahuri, Sabajo, Departamentis, Mevajo, Ofitsrebma, Soplio Sabajo, Organizații, Asotmocemetic, Evri, Kverni, Sabajo, Administrația Standarta, Arnishna, Mevaji, Sairtashori, Sotre. În Dinare, Cels, Arnishnul, Honisie, va Sairto, Sloganit. Sabajos sruli ciprului transformația aghinishna. Shemusavlebis samsakhuris tsiritad ert-ert upirveles strategiasats tsarmoadgens ciprului sabajos koncepcia. Rats gulisqnobs es. Pirvel rikshi sabajo formalobebis gaciprulebas uqebebs shoris elektronulad informatsiis gatsvlas. Sabajo formalobebistvis tsarsadgeni dokumentebis electronul versiile vit chanatulebas, da asebe saertashoriso vajrobashi monatsile kveqnebs shesabamis uqebeb shoris informatsiis elektronulad gatsvlas. Es qvelaperi faktivurat khels uqobs biznes operatorebs dazogon tavianti dro sheeknes komfortuli garemo da sabajo formalobebistvis დახარჯოს ნაკლები დროში. Ასევე საბაჟო ორგანოს აძლევს შესაძლებლობას გააძლიეროს კონტრაბანდისა და უკანონო ვაჭრობის. Კი, ამისი მოტივაცია გასაგებია, ძალსახად და ეს ევროპასთან ასოცირების ჭრილში ნაკანახევი ერთ-ერთი ვალდებულებაა, შესაბამისად გვაინტერესებს, ანუ რა არის ამ ყველაფრის ფისკალური ეფექტი? Ვეღა ძალიან მნიშვნელოვნად ითვლიან ამ ფისკალურ კოეფიციენტს ფინანსთა სამინისტროში და რაღაც თქმა უნდა შემოსავლების სამსახურში. Აქედან გამომდინარე, მე მაინტერესებს ბიზნესის კუთხით, ანუ დრო, ენერგია, ფული, ეს იზოგება თავიდან ბოლომდე, შესაბამისად აი ამ ყველაფრის ფისკალური ელფერი და ეფექტი რა არის? Anu, პირველ რიგში რა დავიწყოთ იქიდან, anu, მთავარი რაც არის, ბიზნეს ოპერატორებს ეხარჯებათ ნაკლები დრო, ასევე ბუნებრივია ფინანსური რესურსებით. Მაგალითისთვის რო ვთქვათ, დეკლარირების ნაწილში, რომელიც სავალდებულო არის საქონლის იმპორტის რეჟიმში და თუნდაც სხვა სასაქონლო ოპერაციაში მოქცევისთვის, ბიზნეს ოპერატორს შეუძლია ელექტრონულად გააკეთოს წარადგინოს დეკლარაცია. Anu, ამ დეკლარაციის შევსებისთვის აუცილებელი წარსადგენი დოკუმენტები ელექტრონულად გადაუგზავნოს საბაჟო ორგანოს და საბაჟო ორგანო ავსებს დეკლარაციას. Ასევე აქვს შესაძლებლობა ბიზნეს ოპერატორებს შესაბამის პროგრამაში ჩართვის შემთხვევაში თვითონ შეავსოს დეკლარაცია და მას ფაქტიურად ოფისიდან გაუსვლელად შეუძლია თვითონვე დაადეკლარიროს ეს საქონელი. Ასევე შესაძლებლობა აქვს ეს განახორციელოს საქონლის შემოტანამდე. Anu, ეს რას ნიშნავს? Საქონლის შემოტანამდე დეკლარირების შემთხვევაში საბაჟო საზღვარზე, საბაჟო გამშვე პუნქტში საქონელი ფაქტიურად საქონლის მიმართ განისაზღვრება შესაბამისი ღონისძიებები. Კიდევ წვანებს. Დიახ, ანუ ეს მოკლედ რო ვთქვათ, რო ახსნა, ეს არის შეიძლება დეკლარაცია შეეხოთ წვანე ყვითელი წითელი დერეფანი. Წვანე დერეფნის შემთხვევაში ფაქტიურად ბიზნეს ოპერატორს შესაძლებლობა აქვს პირდაპირ საქონლის საბაჟო გამშვები პუნქტიდან თავისივე საწყობში განათავსოს და წაიღოს საბაჟო საწყობში. Მას არ მოუწევს სხვა საბაჟო საწყობში საქონლის გადაადგილება. Ზონები და ზოლები, ვიცით, რა თქმა უნდა, და ამას დაუწევს და ანუ ეს გზა, კი ბატონო, ანუ ეს გზა ფაქტიურად მოდით მინდა გითხოთ სრულ გაციფრულებაზე, ანუ რამდენადაც ვიცი ჯერჯერობით არ არის დასრულებული, როდის მოხდება სრულად საბაჟო სამსახურის გაციფრულება და ასე ვთქვათ, რას მოიცავს ეს სრული გაციფრულება?
Bolo etapebi uke ras moitsavs, ras darchenilia. Ki batono etapobrivad khteba aramarto deklarebis, aramet sva procedurebis elektronulad, anu gaelektronuleba, ase vtkvat, es ari sertifikatebis nebartvebis gatsema da ase shemdeg etapobrivad khortsieldeba. Mimdinare cels dagegmili aris rats mtavaria khelovnuri intelektis chartva sabazho formalobebis ganxortsielebis natselshi rats gulisqnobs rom isegi faktiurad mokhteba robotizatsia da isegi tsifruli tanamshromeli faktiurad sheavsebs deklaratsias tsarmodgenili dokumentebis dokumentebis safudzvelze anu daskanerebuli dokumentebis ganxortsieldeba documentebis gatsifrulieba da misi gadatana deklaratsiashi. Ase vtkvat es dazugavs dros როგორც საბაჟოსთვის, ასევე ბიზნეს ოპერატორებისთვის. Ეს როდამდე იგეგმება ხელოვნური ინტელექტის იმპლემენტირება? მიმდინარე წელს იგეგმება, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საბოლოოდ მთლიანად რომ მოიცვათ ეს ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს, მთლიანობაში ვერ განხორციელდება ერთბაშად, ანუ ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე დაგეგმილი არის ექსპორტის სასაქონლო ოპერაციებზე აღნიშნული ღონისძიება და წარმოშობის სერტიფიკატების გაცემის მიმართულებით. Და ასევე შეიძლება დაემატოს სხვა პროცედურა. კი ბატონო, საინტერესოა ნამდვილად, ანუ ჯამში ხა გადავიდეთ ცალკეულ მიმართულებებზე და ცალკეულ საიმპორტო ასპექტებზე. მედიკამენტების ნაწილზე გავამახვილოთ ამ შემთხვევაში ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი საკმაოდ დიდი დოზით დაეთმო მედიკამენტების საკითხს და მედიკამენტების იმპორტის ნაწილში, ანუ აქ განყენებული პუნქტიდან ზოგადად რეფორმირების ნაწილში და აქედან გამომდინარე გვაინტერესებს, ანუ აი ამ ჭრილში რა ტიპის კონცეპტუალური ცვლილებები ექნებათ მედიკამენტების იმპორტიორებს. Რა მედიკამენტებთან მიმართებაში რაც შეეხება ამ ნაწილში პოლიტიკის გამტარებელი ორგანო არის ჯანდაცვის სამინისტრო, ჩვენ ვართ ჩართულები აღსრულების ნაწილში და როგორც ჩვენ ლეგიტიმაციის რილში ვისაუბროთ. ჩვენ უბრალოდ საბაჟო პროცედურების ისევ და ისევ გამარტივების მიზნით დაგეგმილი გვაქვს შემდეგი ღონისძიებები. მოკლედ გეტყვით, ეხა როგორ ხორციელდება დეკლარირება მედიკამენტების. Anu juridiuli piri შემთხვევაში ვამბობ ამ ეტაპზე. Juridiuli piri რომელსაც შემოაქვს მედიკამენტები იმპორტის ან გააქვს ექსპორტის რეჟიმით ვალდებულია ელექტრონულად შეავსოს ჩვენს ვებგვერდზე განთავსებულია ესე ვთქვათ ფარმაცევტული პროდუქტის აღნუსხვის ფორმა. Აღნუსხვის ფორმა მოიცავს ზოგად ინფორმაციას მედიკამენტებთან დაკავშირებით, შეფუთვა, მარკირება, ღირებულება, რაოდენობა და ასე შემდეგ. Ამ აღნუსხვის ფორმის შევსების შემდეგ უკვე ახორციელებს დეკლარირებას. Ჩვენს მიერ დაგეგმილია პირველ ეტაპზე და უკვე სატესტო რეჟიმში არის, რომ თვითონ ეხა ამ ეტაპზე თითოეულ გრაფას ავსებს იმპორტიორი და ხარჯავს დიდ დროს. Ჩვენ დაგეგმილი გვაქვს პირველ ეტაპზე, რომ ეს აღნუსხვის ფორმებში შესაბამისი გრაფები, რეგისტრაციის გრაფებიდან, რომელიც განთავსებულია ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე, ავტომატურად გადმოვიდეს და ნაკლები დრო დაეხარჯოს მას და ასევე ნუ შეცდომებისგანაც თავი რო დაიზღვიოს იმპორტიორმა მისი გადატანის დროს. Გარდა ამისა, შემდეგი ეტაპი უკვე ამისი არის ფაქტიურად დეკლარაციის და ამ აღნუსხვის ფორმის შერწყმა. Anu ეს იმას ნიშნავს, რომ მას არ მოუწევს ორი დოკუმენტის, ასე ვთქვათ, შევსება და ამაში ცალ-ცალკე დროის ხარჯვა იქნება ერთი დოკუმენტი, ანუ აღნიშნვის ფორმის შევსების დროს ფაქტიურად გამოდის, რომ ახორციელებს დეკლარირებას. Და ამ ერთი დოკუმენტით განხორციელდება იმპორტის სასაქონლო ძალიან ბევრი ბენეფიციარი და ძალიან ბევრი რეზიდენტი. ეხლა ჩვენ გვისმის შესაბამისად და აი ამ ფორმის და ერთგვარი გზამკვლევის ნახვა შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე შეიძლება. ხო, რა მაგალითად აპლიკანტი შევიდეს, ნახოს კონკრეტულად აი ამ ციფრული პლატფორმის ძირითადი ბაზისები და აქედან გამომდინარე მე გამოიყენოს აპლიკაცია, ხო? კი ბატონო, ჩვენს ვებგვერდზე შესაძლებელი ანუ გზამკვლევი განთავსებულია როგორც იურიდიული პირებისთვის, ასევე ფიზიკური პირებისთვის. იურიდიული პირების ნაწილში ანუ ასეთი გვაქვს ასევე სასაქონლო კოდით საქონლის საძიებო სისტემა, რომლის მეშვეობითაც იმპორტიორს ნებისმიერი სასაქონლო ოპერაციას და საქონლის მიხედვით შეუძლია
მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია, თუ რა დოკუმენტები არის საჭირო ამ საქონლის შესაბამის რეჟიმში მოქცევისთვის, სატარიფო და არასატარიფო ღონისძიების შესახებ, რა გადასახდელების გადახდა მოუწევს და რაც მნიშვნელოვანია, თუ აღნიშნული საქონლის დაუშვათ იმპორტის რეჟიმში მოქცევას ჭირდება შესაბამისი სერტიფიკატის ან ნებართვის წარდგენა, ამ შემთხვევაში იმპორტიორს შეუძლია ჩვენივე ვებგვერდიდან გააკეთოს განაცხადი როგორც შემოსავლების სამსახურში, ასევე სხვა სტრუქტურებში და ელექტრონულად მიიღოს ეს ნებართვა. დიახ, დიახ, კი. Da, anu, შესაბამისად ელექტრონულად სხვა სტრუქტურებიდანაც იღებს და ასევე ფიზიკური პირების შემთხვევაშიც აქვე განთავსებულია ინფორმაცია აკრძალული მედიკამენტების შესახებ, დაშვებული მედიკამენტების შესახებ. Გარდა მედიკამენტებისა, სხვა შემთხვევაში, რა შემთხვევაში ექვემდებარება დეკლარირებას ფიზიკური პირის საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ საგადასახადო კუთხით ხომ არ იგეგმება რაიმე ცვლილება, ან შეღავათები, ან ტარიფების ცვლილება, ან რაიმე მსგავსი რამ საბაჟო მიმართულებით. Medicamentele, რაც შეეხება medicamentები, medicamentები ისედაც გათავისუფლებულია იმპორტის გადასახდელებისგან, ანუ იმპორტიორები არ იბეგრება არც დღეგეთი, არც ბაშით, არც აქციზით, შესაბამისად გადასახდელების კუთხით ისედაც არაფერს არ იქნება. ზოგადად გულის კონდა სხვა პროდუქტებთან მიმართებაში ხარ არის რაიმე საგადასახადო კუთხით ცვლილებები. Ჯერჯერობით ხა ზუსტად ამ კონკრეტულ ინფორმაციაზე ვერ გეტყვით ხა. Მოგლეთ, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ცნობარისთვის, მოდი ასე ვთქვათ, ბენეფიციარებისთვის და დარწმუნებულია, რომ ეს მიმართულება და მის ფისკალური ნაწილი თავიდან ბოლომდე იქნება ორიენტირებული როგორც სახელმწიფო დივიდენდებზე, ასევე რა თქმა უნდა, კერძო სექტორისთვის. შესაძლოა სატელევიზიო დებიუტი გქონდეს დღეს და წარმატებით გაართვით ნამდვილად თავი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ბატონი ეგუჯა ბერნაძე, პასუხობდა გადაცემა ბიზნეს პოსტის კითხვებს.